მსოფლიოს მასშტაბით მილიონობით მშობელი ეძებს ხელმისაწვდომ მასწავლებელს თავიანთი შვილებისთვის, ხოლო სტუდენტები კი დამატებით შემოსავალს, თუმცა ისინი ერთმანეთთან არ იკვეთებიან. ჩვენი კომპანია Classmates აერთიანებს მათ და ჭრის ამ პრობლემას სწრაფად, მარტივად და ეფექტურად. ჩვენი აპლიკაცია ახვედრებს მოსწავლეებსა და სტუდენტებს ცოდნის გასაზიარებლად. ჩვენ სტუდენტებს ვეხმარებით, რომ გაუკეთონ თავიანთ ცოდნას მონეტიზაცია, ხოლო მოსწავლეებს მიიღონ ხარისხიანი და ხელმისაწვდომი ცოდნა. საქართველოში 200 000 სტუდენტი და 600 000-ზე მეტი მოსწავლეა. რა თქმა უნდა, ჩვენი აპლიკაციის პოტენციური მომხმარებლების რიცხვი მსოფლიო მასშტაბით იზრდება. ჩვენ შემოსავლის მიღების რამდენიმე გზა გვაქვს. პირველი ეს არის აპლიკაციაში განაცხადის განთავსების საფასური და ასევე პრემიუმ პაკეტის შეძენის გადასახადი. მეორე ეს არის გაკვეთილიდან აღებული საკომისიო და მესამე რეკლამები. ინვესტირებული 300 000 ლარი ჩვენ საშუალება გვექნება, რომ შევქმნათ პირველადი პროდუქტი და მოვიზიდოთ მომხმარებელი. უკვე შემდგომში ინვესტირებული თანხითა და რეინვესტირებული ყოველთვიური შემოსავლით ვვარაუდობთ, რომ ჩვენს მიერ დაგენერირებული შემოსავალი გადააჭარბებს მილიონ ლარს. ეს არ არის ლოკალური იდეა. ეს არის სოციალური პლატფორმა, რომელიც წვდის განათლების მიღწევადობას. ყველასთვის.